ჩვენ ბევრს ვაკვირდებოდით ქალიმე წარმოების ბიზნესის წარმატებას და ცდილობდით ამოგვეხსნა ის თუ რა უშლიდა მათ ხელს ყოველდღიდან კიდევ უფრო წარმატებულები და მივხვდით რომ მარტო ფინანსური სერვისი საკმარისი არ იყო. ამიტომ კრისტალმა ითანამშრომლა ტექნოლოგიურ გიგანტთან, როგორც ვქვია SAP და მათთან ერთად ჩვენ შექმნით სულად ახალი ქალების გამოდარბის პროგრამა, რომელიც მიზნად ისახავს მაღალი პოტენციალის მქონე ქალების აღმოჩენას ჩვენი მომხმარებლების რიცხვიდან და მათთვის პერსონალური განვითარების გეგმის შექმნას, რომლის დახმარებით ქალებს ექნებათ საშუალება ნახტომი გააკეთონ თავისი ბიზნესის განვითარებაში. ვფიქრობთ, რომ ეს ერთობლივი პროექტი, რომელსაც ასევე მხარს უჭერს ამერიკის მთავრობა, ძალიან დიდ შედეგს მოგვიტანს. Me and my co-workers Rachel and Polly are part of a social sabbatical program by SAP, which is a large software company. We spent 4 weeks with Crystal to work on their woman empowerment or economic women empowerment program. We visited a number of customers in East and West Georgia and now have finalized or in the process of finalizing the project plan for Crystal to implement over the next couple of months. ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, დაგვიწყო ჭადრაკის ფედერაციის და ლეგენდარული ქალი მოჭადრაკეების დახმარებით, რაც სიმბოლურია და გულისხმობს იმას, რომ ყველა ქალი ჩემპიონია და ყველა ქალს აქვს პოტენციალი იყოს ჩემპიონი თავის სფეროში. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ახალგაზრდა მეწარმეებთან, ქალბატონებთან, ალბათ იმან გამოიწვია, რომ ჩვენ წარმატებულები ვართ ჩვენ სფეროში. თუ ადამიანს უნდა რაღაცის მიღწევა, ყველა სფეროს სჭირდება მთლიანად დახარჯვა ენერგიის. თავისებური რისკით, თუ ადამიანს ამის ნიჭი გააჩნია, ყველაფერი მიღწევადია. მე მინდა წარმატებები გუსურო ყველა ახალგაზრდას, რომელიც მონაწილეობს. კიდევ რაც მეტი კარგი მეწარმე გვეყოლება, ეს მეც სიხარულს მოუტანს ოჯახებს და თვითონ ქვეყანას. ძალიან შემოვიდა ტრენდულიც გახდა, ასე შეიძლება ვთქვათ, ქალთა მეწარმეობის საკითხები ამ ბოლო დროს. ეს არ არის მარტო საქართველოში, მსოფლიოში. ეჟორჯას ფარგლებში ახალგაზრდა მეწარმეები ღებულობენ სხვადასხვა თემატიკაში ტრენინგებს. ტრენინგების შემდეგ კი საუკეთესო ბიზნეს პროექტები ფინანსდება ჩვენი პროგრამის ფარგლებში. ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ქალს შეუძლია და ყველა ქალი ჩემპიონია. სწორედ ამ დევიზით შემდგომშიც ვაწარმოებთ ამ კამპანიას ქალი მეწარმეების გაძლიერებას. მოხარული ვიქნებით ვეძიოთ ასეთი ქალები და კრისტალთან ერთად შევქმნათ წარმატების ახალი ისტორიები.